გამარჯობა, ეს არის თამაშის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი პირველი. ამ ვიდეო სერიებში გასწავლით როგორ ავაწყოთ თამაშები Unity-ის engine-ის და C# გამოყენებით. ამის გარდა გასწავლით როგორ შექმნა სპრაიტები, რომელიც არის თამაშებში გამოყენებული ნივთები თუ პერსონაჟების სურათები. დავიწყებთ ადვილი პროექტებიდან, როგორიცაა მრავალ კითხვიანი ქვიზი, block breaker-ის ტიპის თამაში, შემდეგ გადავალთ side scroller-ის ტიპის თამაშზე და შემდეგ შეიძლება 3D თამაშის აწყობაც დავიწყოთ. პირველ რიგში მოიძიეთ Unity Google-ში, პირველივე საიტი იქნება unity.com. აირჩიეთ download Unity, შემდეგ download for Windows. დაიწყეთ დაინსტალირება Unity App-ის. შეგიძლიათ მონიშნული დატოვოთ run, დაიწყეთ finish და დაიწყებს ინსტალაციას. შემდეგ გადადით installs. აქედან აირჩიეთ install editor და ბოლო ვერსიას დააჭირეთ install. აქ მონიშნეთ Microsoft Visual Studio. აუცილებლად, რადგან ამას გამოიყენებს C# დასაწერად, Android-იც, Android build-იც. თუ დავშვათ აგვიჭირდა რომ Android-ზეც ავაწყოთ რაღაცეები, WebGL, Windows build support და Windows dedicated server-იც თუ დაგვჭირდა. Და დაჭირეთ უბრალოდ continue. მონიშნეთ continue, ესეც მონიშნეთ install. და უბრალოდ უნდა დავლოდოთ ახლა ამ ინსტალაციას. Visual Studio დაინსტალირებას რომ დაიწყებს, აბოგდებს ამ პანჯერას, დააჭიროთ continue. გადმოწერს და დაინსტალირებს. შემდეგ აქ ჩამოვიდეთ დაბლა და ავირჩიოთ game development with unity. შემდეგ უბრალოდ დააჭიროთ install, დაიწყებს ინსტალაციას. ეს პროგრამა არის უფასო, მაგრამ შეიძლება ერთთვის ვადაში მოგთხოვოს შესვლა ამ პროგრამამ თქვენი ანგარიშით. მე ავტომატურად შევალ ამ პროგრამაში, რადგან საკუთარი Microsoft ანგარიშით წინა ვერსიაში ვიყავი შესული. თუ ანგარიში არ გაქვთ, შედით Microsoft.com-ზე და გააკეთეთ საკუთარი ანგარიში და ამ ანგარიშის გამოყენებით შეგიძლიათ ამ პროგრამაში შეხვიდეთ და იმუშაოთ ლიმიტის გარეშე. შეგიძლიათ ახლა ეს გათიშოთ და გადავიდეთ ისევ Hub-ში. შემდეგ გადავიდეთ პროექტებში და აირჩიეთ New Project. რო ახალი პროექტი შევქმნათ. სახელი დააწერეთ მაგალითად Quiz. WTOL-ში დაკლიკეთ პაპკის folders და აირჩიეთ ის ლოკაცია, სადაც გინდათ შეინახოს. აირჩიეთ 2D core, ორი დე თამაში რადგან ვაწყობთ და create project. ახლა უბრალოდ უნდა დავალოთ პირველ ჩართვაზე, უფრო დიდი დრო დაჭირდება. როდესაც ჩაირთვება, შეგვიძლია თუ ეს თქვენთან განსხვავდება, შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ layout-ში. დაიჭირეთ default-ი ესე გამოიყურება, მაგრამ ჩემ შემთხვევაში მე მირჩევნია მქონდეს game panjara scene-ის გვერდზე და არა ერთი და იგივე ტაბზე. და ამის შემდეგ ეს ცვლება რომ დავიმახსოვრ, უბრალოდ შევდივარ ისევ layout-ში და ვირჩევ save layout. დააწერთ რაიმე სახელს და save. შემდეგ ჯერზე თუ შეცვლილი დამხვდა unity-ის შეხედულება, შემიძლია საკუთარი layout-ი აურჩიო და ისევ უკან დააბრუნებს ამ ყველაფერს. ბოლო ყურადღებისთვის დღეისთვის სულ ეს არის. აქედან გავაგრძელებთ შემდეგ ვიდეო გაკვეთილში. გამოიწერეთ არხი რომ არ გამოგჩეთ შემდეგ ვიდეო გაკვეთილები და მოიწონეთ ვიდეო თუ მოგეწონათ.